კანონ პროექტი რა სახითაც არის წარმოდგენილი, ძალიან სერიოზულ საფრთხეს შეიცავს, რამდენადაც ხდება პრეცედენტის დამკვიდრება, როდესაც სახელმწიფო ძალიან უხეშად ერევა ეკლესიის შიდა ორგანიზაციულ საქმიანობაში. მაგალითად, ინდონეზიაში კი რომ კანონ პროექტი განსაზღვრული არის პატრიარქის განმარტება, პატრიარქის კომპეტენციები, განსაზღვრული არის როგორი სტრუქტურული ერთეულებისგან შედგება საპატრიარქო, ეს არის ნამდვილების საკითხები, რაც საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად განეკუთვნება მხოლოდ ეკლესიის გამგებლობას და ეს არ შეეხება, არ შეიძლება იყოს დარეგულირებული კანონით. მეორე პრობლემა, რაც უკავშირდება ამ კანონს, არის ის, რომ ცალსახად დისკრიმინაციული მიდგომა არის, რამდენადაც საღვთისმეტყველო პროგრამა, რომლისთვისაც დადგენილი არის მთელი რიგი პრივილეგიები, განმარტებული არის მხოლოდ და მხოლოდ როგორც მართლმადიდებელი სწავლების მიზნით შექმნილი საგანმანათლებლო პროგრამა. მაშინ როდესაც საქართველო არის ძალიან განსხვავებული რელიგიური მწასფისის ქონე მოქალაქეების ქვეყანა, განსაკუთრებით ცნობილი არის და მოქმედი არის კათოლიკური ინსტიტუტი, რომელიც არსებობს კათოლიკურ ეკლესიასა და გაუგებარი არის, რატომ ხდება მხოლოდ ერთი კუთხით შეღავათის დადგენა და იგივე შეღავათის დადგენა არ ხდება სხვა რელიგიური კონფესიების ხელთ არსებული უმაღლესი სასწავლებლებისათვის. აპელირება იმაზე, რომ კონკორდატი ითვალისწინებს ასეთ შესაძლებლობას, რომ მოხდეს გარკვეული პრივილეგიების და ვთქვათ დიპლომების აღიარება, ნამდვილად არ გამოდგება არგუმენტად, იმიტომ რომ კონკორდატში არაფერი არის ნათქვამი იმაზე და არ შეიძლება იყოს ნათქვამი იმაზე, სხვა რელიგიური კონფესიების მიმართ სახელმწიფოს რა დამოკიდებულება ექნება, ხოლო კონსტიტუციის მე-14 მუხლის თანახმად კანონის წირაში ყველა მოქალაქე თანასწორი არის, ის მოქალაქეც, რომელიც სწავლობს ღვთისმეტყველებას მართლმადიდებლურ ეკლესიასთან არსებულ სასწავლებელში და ის მოქალაქე, რომელიც სწავლობს ღვთისმეტყველებას კათოლიკურ ეკლესიასთან არსებულ სასწავლებელში. მესამე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რის გამოც პრობლემური არის წარმოდგენილი კანონ პროექტი, ეხება იმას, რომ შემოთავაზებული არის ახალი სისტემა სახელმწიფო სასწავლო გრანტების გაცემის საპატრიარქოს წინაშე საპატრიარქოს მიერ დაფუძნებულ დაწესებულებებზე. ამ შემთხვევაში მე მინდა ცალსახად ვთქვა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი ისედაც აფინანსებს საპატრიარქოს საგანმანათლებლო პროგრამებს. ეხლა ხდება დამატებით სახელმწიფო სასწავლო გრანტით დაფინანსება იმ სტუდენტებისა, რომლებიც არიან ჩარიცხული და რომლებიც ჩაირიცხებიან უბრალოდ მომავალში საპატრიარქოს სასწავლებლებში. ამავდროულად წარმოადგენილი კანონ პროექტის გამარტებით ბარათში ცალსახად წერია, რომ დამატებითი თანხის მობილიზება არ ხდება სახელმწიფო სასწავლო გრანტის პროგრამაში. ანუ ეს რას ნიშნავს? ის თანხა, რომელიც გამოყოფილი არის იმ აბიტურიენტებისთვის, რომლებიც აბარებენ ერთენერულ გამოცდებს და მიიღებენ საუკეთესო ქულებს და რომელთაც ეკუთვნით სახელმწიფო სასწავლო გრანტი, მათ უნდა მოაკლდეთ ეს თანხა და ეს თანხა უნდა განადანაწილდეს იმ ადამიანებზე, რომელთაც პატრიარქის რეკომენდაციის საფუძველზე განათლების მინისტრი ჩარიცხავს საპატრიარქო სასწავლებლებში. აი ამ შემთხვევაში შეც ვფიქრობ, რომ არის დისკრიმინაციული დამოკიდებულება, იმიტომ რომ განსხვავებული წესით ფინანსდებიან ის სტუდენტები, რომლებიც აბარებენ მაგალითად საბუნების სხვადასხვა სასწავლო პროგრამას და ის პიროვნებები, რომლებიც აბარებენ საბუნების სხვადასხვა. ეს ცვლილებები გამომდინარეობს საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის დადებული საკონსტიტუციო შეთანხმებიდან. იქ წერია მე-5 მუხლის მეორე პუნქტში, რომ თანაბრად სახელმწიფო და ეკლესია აღიარებენ განათლების მოწმობებს, აღიარებენ სამეცნიერო ხარისხებს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარეობს, ეს იყო საპატრიარქოს თხოვნა, რომ ასეთი ტიპის ცვლილება კანონში შესულიყო და ამ კანონის მიღება, უფრო სწორად ინიცირება, გამოიწვია სწორედ აი ასეთი ტიპის რეალობა. რაც შეეხება უმცირესობის მხრიდან გაკეთებულ შენიშვნებს, ისინი ძირითადად იმდენად კანონ პროექტზე არ ჰქონდათ მათ შენიშვნები, რამდენადაც ჰქონდათ შენიშვნები საკონსტიტუციო შეთანხმების არსებობაზე, რომელიც არის რეალობა უკვე, რომელსაც ვერაფერს ესე იგი ტყუილა ეწინააღმდეგებიან, ეს რეალობა არის რეალობა და მე მინდა განვაცხადო ხა კონსტიტუციაში რომელიმე მუხლი მოგწონს თუ არ მოგწონს, ამის მიუხედავად უნდა დაემორჩილო. ასევე არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის განსაკუთრებული როლი საქართველოს კონსტიტუციაში ჩაწერილი და ჩვენ რით ვპასუხობთ ამ კონსტიტუციის ჩანაწერს, იმიტომ რომ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის სასულიერო აკადემიის მიერ გაცემული დიპლომი არის არასრულფასოვანი, არავითარი ძალა არ აქვს საქართველოს გარეთ განსაკუთრებით და მის მიერ მინიჭებულ სამეცნიერო ხარისხსაც არავითარი დატვირთვა არ აქვს საერთაშორისო თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან დროულია, ძალიან საჭიროა
ამ კანონ პროექტის მიღება და ვფიქრობ რომ კონსულტაციები გამართება, ვინაიდან ძალიან ძნობიარე თემებს ეხება, რა თქმა უნდა, ბევრისათვის ეს ბევრი კონსულტაციები იქნება უმცირესობა უმრავლესობა შორისაც, იქნება კონსულტაცია ფრაქციებს შორისაც და ვფიქრობ რომ ეს საკითხები ყველაფერი დარეგულირდება. რადაც მე მის არც განხილვაში და არც კეთისლაში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებ. მაჩნია რომ ეს კანონპროექტი არცა სერიოზულად მომზადებული და ბოლომდე გააზრებული არა. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანს ფადებს, მაგრამ იგი გამომდინარეობს კონკორდატიდან, ამიტომ მის კანონირებაში ეჩვი არ შემოს, მაგრამ ჩემ მონაწილეობა მის მისაღებად არ მომაჩნია სერიოზულად. რაც არ მომწონს, აქ არის ის, რომ ვიღაცას, რომელსაც არ ჩაუბარებია გამოცდები, სახელმწიფო უნდა გადაუხადოს, ეს წარმოუდგენელი შეცდომა არის. მაგრამ კიდევ ერთხელ ვეუბნებ ყოველთვის მოძებნიან პასუხს, რომ გამომდინარეობს კონსტიტუციური შეთანხმება და ნამდვილად გამომდინარეობს, უბრალოდ ასეთი რამ გამომდინარეობს.